ლარის დედა არის სავალუტო ფონდი, ბოდიში ქართული ბიუჯეტი, მამა არის სავალუტო ფონდი. და აკუშერი მთავარი ექიმი მიანი, რომელმაც ეს გამოუშვა, იყო ედუარდ შევარდნაძე. ლარი 27 აგვისტოს ჩამოვიდა ფოთში. კაცი შვილმენს არ იცოდა. ლარი თვეობით ინახებოდა მთელი მარაგი ქუთაისში. კაცი შვილმენს არ იცოდა. ეს იყო უდიდესი სახელმწიფო საიდუმლო ოპერაცია და ერთბაშად გამოვიდა მიმოქცევაში. ეს პერიოდი ჩვენ გვჭირდებოდა საბუღალტრო ანგარიშების გადასაყვანად. ეს ჩვენ გვჭირდებოდა მიმოქცევაში საჭირო ფულის რაოდენობის გასასაზღვრავად, კუპონების ცოტა მიმოქცევიდან ამოსაღებად რაღაც ნაწილის, შემდეგ გამოსაშვებად. აქ ივაშკაცა მთელმა სისტემამ, განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ეროვნულმა ბანკმა და მისმა შემადგენლობამ.